ცოტა გულდაწყვეტილი ვარ რაღაცებზე, მაგრამ პირველ რიგში მოგესალმებით ჩემო ძვირფას უსტუმრებო ბატონ ირაკლი, დიდი მადლობა რომ გულშემატკივრობთ ესე ძლიერად. კახასგან ბოლომდელი არ არის, რა თქმა უნდა, ვალდებულიც არის რომ გულშემატკივრი იყო შალვა აგიმონჟოს. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, რამოდენიმე მომენტს მინდა ხაზი გავუშვა თქვენის ნებართვით. 2025 წელს იმედგაცრუება არ მქონია, მაგრამ გულდაწყვეტილი ვიყავი რაღაც მომენტებზე მინდა გაგიზიაროთ რა. ყველაზე ერთი მომენტი გულდაწყვეტის იყო თბილისის დინამომ ახალგაზრდულმა გუნდმა მინსკის დინამოს რო წააგო მეორე თამაში და ჭკუაზე რო გავისე მეწყია, იმიტომ რომ პირველი თამაში მოგებული ქონდა და ეს ახალგაზრდა ბავშვები გადიოდნენ ლიგაზე. მეორე თამაში წააგეს და მე რომ ნერვიულობდი, ჩემთან უთხარი შენ რა გააკეთე, რომ ამათმა წააგეს. აღმოჩნდა რომ ვიზარმაცე, თამაშზე არ მივედი და გაზეთში წავიკითხე თუ უბრალოდ მოვისმინე რომ წააგეს. თემა რა არის, რომ ჩვენი მხარდაჭერა, რომელსაც ეძახიან მე-12 მოთამაშეს, ეს გაცილებით დიდი ვალდებულება ყოფილა ვიდრე მე მეგონა. გულშემატკივარი, როდესაც მთელი მსოფლიო ეძახის, რომ ეს მე-12 მოთამაშეა, აი ხშირად დაგინახიათ, ხო, მესი, რონალდო, ხალხს უძახის, ხარი დაგვიჭირეთ, ძალა არ ყოფნის, მოგვეხმარეთ რომ შევუტიოთ. ეს მომენტები ჩვენ 2020 წელს ჰქონდა დიდად, არმია ჩავიდა საგულშემატკივრო თემ მსოფლიოს მოვედე და პირველი ადგილი ავიღეთ ამ გულშემატკივრობაში, რაც წარმოუდგენლად დიდი мотиваცია იყო ფეხბურთელებისთვის. 24 წელს ყველაზე დამწდა გულიო თურქეთისთვის შეგვეძლო მოგეგო, შეგვეძლო დედასპიცა ვარ და რაღაც ჯიგარი არ გავიდა ბოლომდე. შევძლებთ კიდე. დედასპიცა ვარ თუ არ მოუგოთ რაღაცა მომენტი. მაგრამ ეს იმედგაცრუება არ არის, არის გულდაწყვეტი. იმედო ვარ, იმედიანად რომ ჩვენ ქართული სოფლიოს დავანახეთ, რომ ქართველები თამაშობენ ფეხბურთს. იყო ეპიზოდები, როდესაც ჩვენი კაპიტანი კახა თამაშობდა და ლოცულობდით ერთი ფეხბურთელი და სულ მილანის საბალეში გადავედით და მერე კობიაშვილმა 3 ბურთი რო შეაგდო, ჰეტრიკი რო გააკეთა, საერთოდ გავგიჟდით. ეპიზოდური იყო, მაგრამ ეხლა ისეთი თაობა არსებობს. სოციეთის თამაშობდა გიორგი და გულშემატკივრობდით, მაგრამ ერთეულები იყო, იცი და რატო ვახსენე თავიდან სიტყვა გამიგზელდა, მაგრამ კაი ამას ვიტყვი. ესე რატო ვახსენე თავიდან ბავშვების ლიგაში მოხვედრა? იმიტომ რომ გინდა კახა, გინდა გიორგი, გინდა ეს ახალგაზრდები მიდიოდნენ ყოფილი საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებიდან და ჩივაძეს და იმათ რომ ქონოდათ ის ლიგაში მოხვედრის პატარა. ჩვენი მიზანი რა არის? აი ეს ბავშვები უნდა გაიზარდონ იმ მენტალიტეტით, ლიგაში უნდა თამაშობდნენ ბავშვები. ახალგაზრდები რომ ერთი ნაბიჯით შევიდნენ, იმიტომ რომ თუ გადახედავთ ახლა ნაკრებებს, სულ 17-18 წლის ბავშვები თამაშობენ ლიგაზეც და ჩემპიონატებზეც. მაგრამ მოხდა რა, ჩვენ თამაშობთ 90 წლიდან თავისუფალ საქართველოს ჩემპიონატზე და პირველი თამაში იყო კოლხეთი და იბერია ერქომაში თბილისს 1-0 მოგო კოლხეთმა თბილისის დინამოს. და წლებს თუ მივაგზავნოთ ყურადღებას, ცოტა დიდი გამოგვივა. სულ ნათამაშე სერიოზული საქართველოს ჩემპიონატი სულ 4 სეზონი გვაქვს, ნათამაში 5 წლებს თავი დაანებეთ, წლები ხო სხვა თემაა, წლები უნდა დავთვალოთ, თორე ფეხბურთელებმა კი არა. ამიტომ სეზონი სულ გვაქვს მცირე სეზონი და ეხლა ხო ვატყობ რომ რახან წევან ირაკლი თქვა რომ სტადიონები უნდა ავაშენოთ. წარმოუდგენელი თემაა. ესე ჩვენი მინუსი არის რომ სტადიონზე რომ მიდის ადამიანი უნდა იყოს კომფორტში, ეს კომფორტი უნდა შეუქმნათ. არაჩვეულებრივი თემა არის ეს სტადიონების აშენება, წარმოუდგენელი. მეორე მომენტია რომ ჩვენ რას ვაძლევთ ფეხბურთელებს სიტუაციას და მე რატო ვითხოვთ? ჩვენ სტადიონებზე არ დავდივართ და ვითხოვთ ლიგაში მოხვედრაზე. როგორ მოხდება? ტაშის დაკვრის გარეშე წეგან ვახსენე როლანდო იძახის ტაში დამიკარდა, ჩვენ ტელევიზორში ვხედავთ და ისე გული მწყდება იმ ახალგაზრდები ლიგაზე რო ხვდნენ. გავავთ, ბატონო თეო, გავავთ, ყველას გული დაგყარა.